გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ ქუთაისის ნაზარიშვილის კლინიკის დირექტორი ზურაბ გორგილაძის პრემიის ლაურეატი, უწმინდესისა და უნეტარესის კათოლიკოს პატრიარქის პრემიის ლაურეატი, ქუთაისის საპატიო მოქალაქე, სრულიად საქართველოს ქუთაისის რუსთაველის ორგანიზაციის თავმჯდომარე, ქართული კულტურის ამაგდარი და ავტოქარხნის მაჟორიტარი დეპუტატი. მერაბ კვიცარიძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელსაც ყოველთვის ვამბობ, რომ ტიტულები ნამდვილად აღარ ჩამომათვლევინა, იმიტომ რომ მთელი გადაცემა არ გვეყოფოდა, რომ ჩამოგვეთვალა. ბატონო მერაბ, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკში გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრეთ 2020 წელში პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარების შესახებ, რომელსაც გადაწყვეტილება უკვე ფაქტობრივად მიღებული არის და ნულოვანი ბარიერი. არსებობს, რა თქმა უნდა, ნიუანსები, ჯერ კიდევ დასადგენია ძალიან ბევრი რამ. საინტერესოა თქვენი ხედვა ამასთან დაკავშირებით და ასევე აქციები, რომელიც პერმანენტულად იმართება სრულიად საქართველოში და დღეს ვიყავით ჩვენ მოწმე, რომ ქუთაისში უკვე ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა გამართეს აქციები და აქციის მთავარი მესიჯი იყო, გზავნილი იყო წადი გახარია შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა სიტყვოვენ ისინი. მოგესალმებით, ქაბატონი ნანა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე ჩემთვის დიდი პატივია ტელეკომპანიაში სტუმრობა, ასე ისე იშვიათი სტუმარი გახლავართ. ძალიან ბევრ გადაცემაში მიღია მონაწილეობა. ასევე ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ჩვენთვის თქვენი სტუმრობა, გადამერა. გეთანხმებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი ურთიერთობა დღეს არ დაწყებულა. რა თქმა უნდა. და კიდევ ერთხელ გიდასტურებ დიდ პატივისცემას აღამატო თქვენდანი, ყველა თქვენი თანამშრომლისადმი. დიდი მადლობა. ძალიან მეგობრული ურთიერთობა გამაჩნია. კი ბატონო. რა შეიძლება ზემოთ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით? პროპორციულ სისტემასთან გადასვლა, გადასვლა სანამ ნულოვან ბარიერთან დაკავშირებით, ყველას აქვს თავისი მოსაზრება. პირველ რიგში ზემოთ აღნიშნულის გაგება უნდა მოხდეს სწორად. აი როგორ მოხდა ჩამოყალიბება ამა თუ იმ სტრუქტურული ურთიერთობებისა, რომელსაც აჩვენების დროს ჰქონდა. აჩვენების დროს, მიმდინარეობის დროს ყოველთვის იქიდან გამოვლენილი, მაგრამ საქმეს გახლავთ, რომ ამ ნულოვან ბარიერს უკვე მოითხოვა მოსახლეობა, მოითხოვა სიტუაცია, პოლიტიკურმა სიტუაციამ და უკვე ფაქტიურად გადაწყვეტილია ეს სიტუაცია, ასე ვთქვათ, ჰაბურთი ამოედანი და ძალიან სერიოზული ძალისხმევა იქნება საჭიროს, რომ პოლიტიკურ ასპარეზზე ძველი თუ ახალი ძალები გამოჩნდნენ 2020 წლის აჩვენებისთვის. თუმცა ძალიან ცუდ ფასად დაუჯდა მეთანხმებით, ბატონ მერაბ, ეს ზოგადად საქართველოს და ქართველ ხალხს. საქართველოს ზოგადად თავის დროზე ძალიან ბევრი რამ ცუდად დაუჯდა. ქართველებმა ჩვენ ვართ ერი, რომელმაც 1900 წელს წინამორთულ ყველას ვეძებთ. აი ქართული ნახე ნახა, ქართული მეცნიერების, ქართული ყოფადობის ერთ-ერთი გადამჩენელი კაცი, ალბათ გახსოვთ დავით წაღაჯიშვილი, რომელიც დაასაფლავეს ჩემო ძმასო მთაწმინდაზე. იმდენი მოახერხა ქართულმა ხალხმა, რომ ის მთაწმინდა განმოასაფლავა მერე. და როცა განმოასაფლავეს მთაწმინდიდან, დასასაფლავებელი თანხა არ ჰქონდათ და დავით წაღაჯიშვილის ხელზე ძვირფასი ბეჭედი ეკეთა. ნუ მიცვალებულს მოაწყვეს ბეჭედი და იმ თანხით მოახერხეს მისი განმოსვენება. ანუ ჩვენ ცოტნეს ქვეყანაში ცხოვრობ და შანიმარის ქვეყანაშიც. ამას ცოტა სხვანაირი დაკვირვება ჭირდება ყოველ შემთხვევისთვის. პოლიტიკა შედება ელასტიურობა, პოლიტიკა შედება სწორი მიდგომა და მე ვიდა პირდაპირ თქვა, ქართველ კაცმა უნდა განასხვავოს, ვინაა ცოტნე და ვინაა შანიმარი, ვინაა მარაბდები და ვინაა კუჭატნელი, ვინაა ბერბიჭაშვილი და ვინაა ჭავჭავაძე და ჩვენ ქვეყანას შეშველება. ამას ცოტა სხვანაირი მოვლა ჭირდება. ასევეც პოლიტიკური პროცესები სხვადასხვა წრეში განატანილი, ასევე პოლიტიკურ პროცესებში ლიდერების გამოკვეთა. აი მაგალითად, მე ხშირად კითხულობ მენეჯმენტის ტრენინგებს, გამოვიდა ოქსფორდის უნივერსიტეტის მენეჯმენტის უმაღლეს სკოლის სრული კურსი და იქ არის ძალიან ერთი შესანიშნავი მომენტი, ახლა გამახსენდა უბრალოდ. როდესაც აი მენეჯერს და ლიდერს შორის არის განსხვავება. აი მენეჯერი ყოველთვის ქმნის სტატუს-კოს, ლიდერი ცდის მას. მენეჯერს ხალხი მიყავს დანიშნულების ადგილას. აი ლიდერი ყოველთვის მოქმედებს ადამიანის კულტურაზე, ხედვაზე და პოლიტიკურ მისაღებებზე. ამას ძალიან ასევე მნიშვნელობა აქვს. სავარაუდოდ ჩემი აზრით გამოიკვეთება ზოგი ძველი ახალი ლიდერი და ძალიან წარმატებული
გავსტა ქართულ კაცს კარგი წამენა წამოვე ქუშაი და ჩემიანო ყოველ შემთხვევაში ამ პერიოდში პოლიტიკური სპექტრისთვის ჩემთვის ყველა ჩემი კოლეგისთვის ოპოზიციისთვის თუ ვინც იყო პირველი შანსი საქმის კეთება საჭირო საქმის კეთება ყველაზე რთული თემაა მე ჩემი პრიორიტეტი პირველში საქმის კეთება ხა ჩემო მეორე მხარეს კი ბატონო ცოტა სხვა კუთხითაც მინდა მიუძღე ჩვენ ვაჟებშაროდას ქვეყანაში ცხოვრობთ ჩემო ძულფასო ნანა და როდესაც ვაჟებშაროდამ სტუმარ მასმიძელი შექმნა და როდესაც სტუმარ მასმიძელი დაიწერა იქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი როდესაც ჩვენ გვასწავლიდნენ რომ ჯოკოდასთან თემი მართალი იყო და ასე შემდეგ მაგალითად თემს სასწადიან მას იზავს თავის თემობის წესით არა ჯოკოდამ გადასარევიდან და დაანეთა ანუ ვაჟებშაროდა იყო დიდი კონსტიტუციოლოგი რა ქნა თემა დაწერა უღმი პირველი ტექს მოეყალი მტრულად და მეორე სტუმარ მასმიძგობის წესი დაიცავი როდესაც მიადგნენ ჯოკოდას ჩვენ პასუხი ასეთია ყველა დანარჩენზე რასაც მეკითხებით როდესაც მიადგნენ ჯოკოდას იმისთვის რომ თქვა ზვიადაური მის სახში ყავდოთ რა თქმა უნდა მე მაცალეთ კონსტიტუციის მუხლის დაცვა თქვენო თქვით რომ სტუმარს მოეყალის სტუმარ მასმიძგობის წესის დაცვით ჩემ ტერიტორიაზე და როცა გაცნება ჩემ გილეს იქ მოეყალი ავადა ჩვენ ქართველებმა დილეს გაცნობა ვერ ვისავლეთ ამიტომ ამ ორი მუხლის დაცვა ჯოკოდასთვის აუცილებელი იყო ასევე იყო თემისთვისაც ესა ჩემი მარტივი პასუხი გასაგებია რა შეიძლება დანარჩენს დიახ გასაგებია დანარჩენს რა შეიძლება დანარჩენს რა თქმა უნდა ის ურთიერთობები რაც პოლიტიკურ პარტიებს მოსახლეობას შორის ადამიანებს შორის არსებობს მე ძალიან მარტივი განმარტებები ვნახ მე ქუთაისში ვცხოვრობ და როდესაც მეკითხებიან როგორ ვარ ჩემი პასუხი ძალიან მარტივია მე საქართველოს ავითარებ მე ჩემ ქვეყანაზე უკეთესად ჯერ არ მიცხოვრიო გასაგებია ბატონო რა მიღებულია თქვენი პასუხი რაც შეეხება მერე მკვიცარიძე როგორც საავტო ქარხნის მაჟორიტარი დეპუტატი და ამ რანგში თქვენ არაერთხელ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი თუმცა თქვენს იდეებს საზღვარი არ აქვს და არ აქვს საზღვარი ასევე იმ საქმიანობას რასაც ეწევით სამაჟორიტარო ოლქში არ აქვს მნიშვნელობა ამას თუ რა ასაკის ადამიანებთან გეკნებათ ეს ურთიერთობები და ჩვენს თქვენ არაერთხელ დაგვანახეთ საინტერესოა დღეს რა ვითარება არის ამ მიმართულებით და სამომავლო გეგმები შესახებ ალბათ აუცილებლად მოგვეყვებით. გაქვთ კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მინდა გითხრათ რომ ჩვენ წინა გადაცემაში ქონდა საუბარი ზემოთ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით, ამიტომ მოსახლეობას თავს არ შევაწყენ და არ ვისარგებლებ ყველა იმ დანარჩენი დროით, რაც საწინა გამოვიყენოთ თქვენს ეთერში, იმ ძველი პროცესების გასამეორებლად, რაც უკვე თქვენ გადაცემაში თქვი. და არ მინდა ესეც გამოვიყენო იმ სიტუაციისთვის, რომ ვისაც აღუყურებია ზოგი განაცემა, ენება თავიდან კაიგოს მე გამიკეთებია ჩემობაში არა ჩვენ უფრო ახალ იდეებზე ვისაუბრებთ ახალ საქმეებზე ვისაუბრებთ თუმცა რა რამოდენიმე ძველ პროცესს გავიხსენებთ რაც დაკავშირებულია ყველა იმ ახალთან რასაც ვაპირებ აწინაც ესე იგი ჩვენი მთავარი მიზანი არის მაჟორიტარიცით რასაც ნიშნავს მოსახლეობასთან კომუნიკაცია პირდაპირ მინდა გითხრათ ამას უყურებს მოსახლეობა და რა თქმა უნდა მე ჩემ ცხოვრებაში ტყვილი არ მითქვია ადამიანებს ამას როპირდები იმას ვასაუბრებ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ტელეფონით ჩათვლა და თუ ვინმეს რაიმე არ შეუსრულდება პირდაპირ შეიძლება აქ რომ პასუხო მაგრამ იმიტომ რომ პოლიტიკოსებს ახლავთ ასეთი სიტუაცია არა გასაკვირი მე ღიად მინდა ვთქვა რომ რაც არჩევნები დამთავრდა ისევ არჩევნების რეჟიმში ვარ ის სრული პასუხისმგებლობით ვამბობ ყოველ დღეულად 6 საათის შემდეგ როდესაც სამსახურს ვამთავრებ ვარ უბანში უთიეთავ მაგ მოსახლეობასთან და ყველა იმ პრობლემებს ვიგებ მაგდან რაც საჭირო არის და შესაბამის ადგილას მიმართ. ვინსაც ჩემი წინა საარჩევნო ბლოკი ამ წნახი იქ მე ძალიან სერიოზულად ვთქვი პოლიტიკაში უკვე მოვედი. დიახ. იმ დიდი საქმის საკეთებლად რასაც ქუთაისის წისვლაყია ქუთაისის სამი და ქუთაისელი ადამიანებისადმი დახმარება ქვია მათთან ურთიერთობა ქვია ის ქვემოქმედებები რასაც ვაკეთებ პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ ადამიანებს არ უნდა გაუკვირდეთ, იმიტომ რომ მე ამას მანამდეც ვაკეთებდი იცით. ძალიან ბევრი საქველმოქმედო აქციები მაქვს, როგორც ექიმს, კოლეგას, ჩემ კოლეგებთან ერთად, ჩვენს კლინიკას, ძირი განაცემები ყოფილა. როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ბანკებს გარეთ, უგესმობს საბერძნეთს, იტალიას, თურქეთს და ასე შემდეგ. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთი ტიპის ურთიერთობები ჩემო ნანა მის შემდეგაც გაგზელდა. ამიტომ ჩემთვის მაჟორიტარობა ეს იყო უკვე დამატებითი
საქმე აი დამატებითი მისვლა მოსახლეობას ან უკვე ახალი სტატუსით, რომელსაც ჩემი აზრით არც თუ ისე წარუმატებლად ვაწყებ თავს. მე ასე ვთქვი, რომ წარუმატებლად ვაწყებ თავს, იმიტომ რომ მოსახლეობის განწყობას წინა საქმემდე საკმაოდ განსაკუთრებით ვამდებდა. ხედავთ, შეხედოთ თავს. დიახ. პირველში ქვეყნის განვითარებისთვის, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ ის, რომ ადამიანები უნდა იყოს განათლებაზე ორიენტირებული. ეს განათლება, ეს ციკთან მისვლა, ის ურთიერთობები, რაც რამოდენიმე ხნის წინაც თქვიანი ორიოდეს იყვით და ასე შემდეგ, ამას ძალიან ასებითი მნიშვნელობა აქვს. ამა ხა სტანდარტ წითელი და შავი ყველა გადაუწერია. უიაკია ყოფილა ის სიტუაციები, რასაც შოთა რუსთაველის ქვეყანაში მცხოვრები ადამიანები განიცდიან. შოთა რუსთაველის დიდი პოლიტიკოსი იყო. ისი პოლიტიკა ზუსტად ის, რომ მერუსთველი ხელობითა, ანუ შოთა რუსთველი აღწევს ძალიან ბევრ პროცესებს. პოლიტიკური პროცესებია ზუსტად მონგაზარზაში ურთიერთობა, პოლიტიკური პროცესებია გუნაშაღოში ურთიერთობა, ქალაქები ეს პოლიტიკური პროცესებია ზუსტად მეშვიდე სამეფოს გადაცემა, სამიდანი მეფეები და ასე შემდეგ და თავს არ შეგაცხეთ უბრალოდ, მაგრამ თავადი საერთო ბოლოს უსწორო მაინც ასე დაამთავრა. ამირან დარეჯანის მოსეს უკია ყონებსა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამას ძალიან ასებითი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ პოლიტიკაში იქნებით რა იქნება, მე ყოველ შემთხვევაში აკრიალში ვაპირებ ცხოვრებას. და თავარი უნდა გითხრათ, რომ ყოველთვის ვფიქრობ იმას, რომ ადამიანებს რა დავეხმარო. ახლა მინდა გითხრათ რამოდენიმე ინიციატივაზე, რომელიც აქტიური ინიციატივა გახლავთ. აი ჩემი პირადი ინიციატივები უბანში, აი პირველად, როდესაც საარჩევნო კომპანიამ მქონდათ იცით, ძალიან ხშირი ურთიერთობა ხალხთან, 19 მაღაზიაში კიდევ მეორე პური ჩემი პატრონაჟი და დაფინანსებით უფასოდ იყო უკვე ავტოკარის მაჟორიტარულში, რამოდენიმეჯერ იყო უფასო ტრანსპორტი ერთი დღე ჩემი პატრონაჟი და დაფინანსებით, ესეც არსებითია და ასევე ძალიან ბევრი ვიზიტები თურქეთში. მე პირველად 12 ბავშვთან ერთად ვიყავით თურქეთში ჩემი მეგობრის ძალიან სერიოზული კაცის ჩეხეთების კლინიკის გენერალური დირექტორის დავით დურაკის და გახსოვს ის შტაბის ხელადობის სტამბულის ბეშიქტაშის რაიონის აუდიტის სამსახურის უფროსის ადერ ჩემიქშენის ერთი შავლიძე მეორე გოგბაჭაძე მათი დაფინანსებით ასევე 27 კოდის ბავშვები გახდნენ თურქეთში წასული სულიად უსასყიდლოდ რეჯიპ თაიპ ერდოგანის უნივერსიტეტის და ჩემი პატრონაჟი და დაფინანსებით იცით იქ სპექტაკლებია ჩვენეთ გამოძიება მომთხოვებულია და ასევე მქონდა კიდე ჩემი პირადი დაფინანსებით ბავშვები წაყვანილი ყავდა ფეგბურთელები რომელმაც სამი თამაში მოიგენ იცით აქ ვიყავი ხშირად ტელევიზიაში ერთი ფრედა ამთავრა და ყველას მინდავთ მივესალმოთ ახლა რა იგეგმება აბსოლუტურად თემაზე ვთ გადასულდეს რომ ვთქვა მინდა რომ ფესტივალში ალბათ საოქტომბროს მივიღოთ მონაწილეობას ავტოხახლის მაჟორიტარულობის ბავშვებთან ერთად მაგრამ განათლების პროექტები შემონანა არსებითად მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ერთისა ის მაგალითად ერთი პროექტი უკვე ორიგონა სომხეთში მიდის ერთი პროექტით ერთი კმაწვილი სლოვაკეთში მიდის სულიად უსასყიდლოდ ერთი თვი მენეჯმენტის კურსდაიბის და არის რაღაც ტიპის აქტივობები არა სამედიცინო აქტივობებს ანუ საგანმანათლებლო აქტივობებს გულისხმობ რომელშიც პირადად ვარ ჩართული და პირადი კონტაქტებით ადამიანებს უკეთ რატომ ამბობ ამ პატრონაჟი და დაფინანსები იმიტომ რომ სამეგობრო მიდგას მოდით ჩემი მეგობრები რომელთანაც დიდი ხნის ურთიერთობა მაქვს და ძალიან მიყვარს ისინი და ის ურთიერთობები რომელიც ადამიანებს შორის ზოგადად არსებობს და სწორედ იმ ელასტიურობაზეა დამოკიდებული რაც ჩვენ ვისაუბრეთ ადამიანებთან ურთიერთობებზე ამას ერთობა კი ეთქვია ურთიერთობა ქვია ამიტომ ამ ურთიერთობის ნათელი მაგალითი გახლავთ ის რომ ჩვენ ერთიან რეჟიმში ზრუნავთ ახალგაზრდებისთვის ქუთაისელებისთვის ისინი მე მეხმარებიან მე მათ მეხმარები და ასე ერთიან რეჟიმში ანალოგიურ სიტუაციებს ვაკეთებთ რა თქმა უნდა მე ის აქტიური ჩართულობა არის ასევე საკრებულოს აქტიური ჩართულობა ჩემს პირად აქტიურებში შეხვედრები გვაქვს ბავშვებთან და ასე შემდეგ და ამასაც ძალიან ასებითი მნიშვნელობა აქვს. კიდევ მინდა გითხრათ რომ ძალიან ერთ-ერთი სერიოზული ჩემი ცხოვრების მანძილზე მომიწია გაკეთება და მე ბედნიერი კაცი ვარო ამის გაკეთება მოახერხე რომ ავტოხაზის მაჟორიტარულში იცით სრულად ასე იგი საქართველოს რუსთაველის საზოგადოების ქუთაისის ორგანიზაციის თავმჯდომარე გახდა და მისი ეგიდით ირადი დაფინანსებით და სახსრებით მოახერხა და დავდგე პირველად
ქუთაისში, გალესინცეში, ანუ ქუჩაში რუსთაველის ბიუსტი. ასევე დავდგით წმინდა ნინოს ჯვარი, რეფხისტყაოსნის პატარა მონუმენტი, ასე რომ ვთქვათ, და ქართული ამბანის კუთხე შექმნით. ეს არ არის მცირე ჩამონათვალი ნამდვილად. ხო, ეს ძალიან სერიოზული საქმეა, მართალი მინდა გითხრათ, და ამ ადგილზე მისვლა ყოველთვის მიხარია. ეს საკუთარი შვილივი თამათ, ეს ადგილი გათავისებული, მაგრამ ერთადერთი გულსაწყვეტი ის არის ამ სიტუაციაში, რომ ვერ მოხერხთა. მე მგონია უფრო არ მოხერხთა, ესე გამოკვეთილად მინდა ვთქვა, რომ არც ერთმა ცენტრალურმა მარხვა რუსთაველის ბიუსტის გახსნა არ გადაცა. და იმდეს ისეთი საშინელი მეფს გადაცემდნენ და უაზრობებს, ბოდიში უაზრობებს, ზოგს პირდაპირი კონტექსტები და ზოგს ჭყალებში, რა თქმა უნდა, რომლის მაგივრად, რომ ყოფილიყო რუსთაველის ბიუსტის გახსნა და საზოგადოებას ენახა, დედაქალაქს ენახა, მთელ საქართველოს ენახა, რომ რა ხდება, რომ ქუთაისში პირველად მოხდა ეს, ეს იქნებოდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმე. მე კიდევ ერთხელ მომბობ თქვენი ეთერი და მადლობა მინდა ტელეკომპანია რიოს უთხრა, ეს იყო ერთადერთი ტელეკომპანია, რომელმაც გააშუქა ზემოთ აღნიშნული და ამიტომაც მიხარია თქვენთან მოსვლა. ჩვენ ვალდებულებიც ვართ, რომ ადგილობრივი ინფორმაციები ბარბარო რუსთაველის გვარი ტელეკომპანია. რა თქმა უნდა. ყველა და ჩემი სვარი, ჩემი ასე. გეთანხმები. ანუ ამას ძალიან ასებით მნიშვნელობა. ახლა შეიძლება თავარ საკითხებზე რას ვფიქრობ? კი ბატონო. მიგითხარით, რომ საგამომეთხრებო საკითხები შემოგვიგდებით, ხო? ანუ ჩამონათვას ქრონოლოგიურს, რომელიც ანგარიში 35 თუ 40 წუთიანი ანგარიში მქონდა საკრებულოში, საკრებულოს მეოცე მოწვევის დროს იმას აღარ ჩამოთვლის, რომ ქრონოლოგიურად აღიწყვებით, დაწყობილი როდის რაკეთდებოდა, მაგრამ თავარი მინდა თავარი დეტალებზე მინდა გავამახვილო ყველაფერი, რომ სამედიცინო კუთხით ძალიან სერიოზული აქტივობები მაქვს. და მოგეხსენებათ, რომ ყოველ ასე იგი თვის მეორე და მეოთხე შაბათს აქტიურად მონაწილეობ პაციენტების მონახულებაში, გებულობ სასწრაფო დახმარებას მანქანას, ვინ მიყავს სხვა ასე იგი სტაციონარში, ჩემი უბნიდან ყველას თითქმის საღამოს ვნახულობ, ვაკითხავ, შემებს ვაძლევ, გამოწვევის შემდეგ სერიოზულ აქტივობებს ვიჩენთ ამ კუთხით მე და ჩემი კლინიკის თანამშრომლებთან. რა თქმა უნდა, ამ ქვემოქმედება ზუსტად მაგას ნიშნავს, უნდა მინდა გითხრათ, რომ ასეთი აქტივობები საკმაოდ აუცილებელია. მინდა მოგახსენოთ, რომ პირველად ჯანდაცვის კუთხით მაქ უკვე 4 პროექტი, სამწუხაროდ ორი პროექტის ჯერჯერობით ვერ განხორციელდა, მაგრამ დავჯერებთ ალბათ ჩვენი გუნდი და უკვე ვიფიქრებთ სხვა მოტივაციებზე ამ კუთხით, იმიტომ რომ იდეის გენერირებას საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი ენიჭება პირველად ჯანდაცვის კუთხით. მენეჯმენტის პირველი საფეხურზე მოგესალმებათ, რომ მენეჯმენტი გახლავთ დოვის დეტერმინანტი ერთ-ერთი, არც აუცილებელია საკუთარი თავის მართვა, ყურადღების მართვა და ყველა იმ სიტუაციების მართვა, რომელიც აუცილებელია არამარტო პირველადი ჯანდაცვის პირველ საფეხურზე, რომელშიც არის პირველი და მეორე ბენისური მომსახურება, ასევე გახლავთ მეორად საფეხურზე, ანუ ჰოსპიტალურ სექტორში. ამას ძალიან არსებით მნიშვნელობა აქვს და რატო? მე როგორც კლინიკის ხელმძღვანელი და ექიმი ამას ყოველდღიურ რეჟიმში ვხდებოდი, მაგრამ ახლა უკვე სხვა პრობლემების წინაშე ვდავართ. იმიტომ რომ მე ვხვდები ამოჩევებს, მე ვხვდები პაციენტებს, ზოგადად მას გამოთხოვნები გააჩნიათ და რა პრობლემებია. ამათვის სტაციონარში დაიარეს სხვადასხვა სახის მომსახურება. მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩემ კოლეგებს და კიდევ ერთხელ მინდა დავადასტურო ის ფაქტი, რომ აი როდესაც ჩვენი ქვეყნის დედაქალაქში ჩავდივარ, მოგეხსენებათ, ვაჟა-ფშაველას დასაწყისში არის არქივის შენობა. აი მაგალი შენობა, როდესაც მანქანით მივახვდები მას, უშმესმის ხმა ყურადღება ვიწყებთ იმ ავტომობილთან ნიშნების გამოცხადებას, ციებცხელება ახლა გამოცდების და ამიტომაც გამოცხადება, ვინც დადებითი შემასება და ასე შემდეგ. რადიო ნიშნობს უაცხარებდა, მეურებდა ომი იწყებოდა. ანუ ჩემი და ჩემი კოლეგების და ჩემი დროის ექიმების და შემდგომი ექიმების და ყველა ჩემი კოლეგების დამოკიდებულება, ვის სამედიცინო ინსტიტუტში ჩააბარა და უკვე ადამიანებთან უთიერთობა და ჰიპოკრატეს მიცი დაუბევს, ალბათ ამნაირი განცდის ქვეშა. მე დღესაც ამ განცდის ქვეშა. ამიტომაც ფილოსოფიაში მივაყვებენ, ამიტომაც მინდა ვთქვა, რომ ყველა ამ აბიტურიენტს ციებცხელებაა გამოცდების, რომელიც გამოცდებზე გადიანა განსაკუთრებით ექიმობა საპირები, მინდა წარმატება უსურვო მათ, რომ ეს არის ურთულესი გზა ჰიპოკრატეს ფილს
ვინც კარგად დაუკვირდება, ყველაზე რთული ფიცია, რაც უნდა დადო ადამიანმა ცხოვრების მანძილზე. ისე სხვა პროფესიებში ძღვასეულდეს ანალოგიური ტიპის ფიცები. ძალიან საინტერესოა ეს. აბა ვიცი, სხვა ძალიან საინტერესოა. სხვა პროფესიებშიც არა, რაც ნაწილი, მაგრამ ხო ძალიან საინტერესოა. ყოველ შემთხვევაში არ ამგონია რომ დებდნენ. ხატო მერა, აი გადაცემის დასასრულს მინდა გკითხოთ საზოგადოებრივ მცხოვრები, ჩვენი ემიგრანტების შესახებ, რომლებთანაც თქვენ იყავით უკვე და აღნიშნეთ კიდეც და მათი სამედიცინო მომსახურება მოახდინეთ. ჩვენ ვიცით რომ მათი მდგომარეობის გაუმჯობესება შეუძლია მსგავს აქტივობებს. ხომ არ გეგმავთ კიდევ იმალებოდნენ იქაო ხელისუფლებას, პოზიციას, რა დაეჭიათ, არალეგალურად ცხოვრობენ. ეს სამედიცინო მომსახურებასთან ერთად იურიდიული მომსახურება გაუწევთ. კაბინეტი მედი იყო თანამდებობები სასწავლებლებრივი. უსასყიდლოდ გაუწევთ მომსახურებას, თავი რა იყო. ეს ადამიანები ამდენი ხნის მანძილზე არათუ ეკითხა კომუნიკაცია კონდაც საერთოდ დაკოპი არ იყვნენ. აა ძალიან არსებითი მნიშვნელობა. ძალიან ძნელია. არსებობს რეინტეგრაციის პროექტი, რომელიც მიმუშავე და გერმანიაში ყოფილა. აი მაგალითად შეიძლება ახლა მომივიდა იდეა, რომ მოხდეს მაგალითად ჩასვლა იქ, კიდე დავდეგმავთ, იქ გასინჯვები და უნდა მოხდეს ასეთი ტიპის, რომ მომზადდეს იქაური ხალხის ჩამო, ვთქვათ, გადამზადება ეთნის, ეთნების, ასე ვთქვათ, მომგებლად, ვთქვათ, პირობითად ამბობთ შიმობის პროგრამაში მონაწილეობის კუთხით, რადგან პროექტი შეიძლება გაკეთდეს მუნიციპალური დასრულდეს და ამ ადამიანების ჩამოყმონა, რეინტეგრაცია და თავიანთ ოჯახებთან დაბრუნება. ოჯახთან დაბრუნება სწორედ შვილთან, ქმართან და ასე შემდეგ დაბრუნება და იმ სამეგობრო წესთან, რომელთანაც მათ უთანხმოება. თუმცა ალბათ ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა ჯერ ამის შესაძლებლობა სამწუხაროდ არ გვაქვს. დაბრუნებით. არ გვაქვს, მაგრამ არსებობს ისეთი ტიპის, აი მაგალითად, პროფესიონალი კადრები მედიცინაში ბევრ საკეთში ძალიან სერიოზულად საჭიროა. ამიტომაც შეიძლება თუ კარგად გადამზადებული და პროფესიონალური კადრი იქნება, შეიძლება სერიოზულ კლინიკაში მოუწიოს მონაწილეობა და მოგვიანებით ტიპის ხელფასს ქონდეს მას. ამას ძალიან დიდი დაკვირვება ჭირდება. რა თქმა უნდა, ძნელბედების გამო მიდის იქ ადამიანები, მაგრამ ალბათ ქვეყნის შვილის, ოჯახის და სხვა ტიპის სიყვარული ცოტა ბევრამეს ნიშნავს და არიან ადამიანები, რომლებიც ამას განიცდიან. ყოველ შემთხვევაში ჩემი პირადი ჩართულობა ამ კუთხით აქტიური იქნება როგორც პოლიტიკოსის, როგორც მოქალაქის, როგორც ქართველის, რომ მემართ ხელი გაუმართო, აი მაგალითად უფასო სტაჟირება გავატარო ჩემთან კლინიკაში და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი საკითხებზე მოხდეს მათთან დახმარება, რასაც ძალიან არსებითი მნიშვნელობა აქვს ჩემონანა. დიახაბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ იდეა, რომელიც თქვენ ახლა გააჟღერეთ, უახლოეს მომავალში აუცილებლად იქნება შესრულებული. აუცილებლად იქნება, მე მინდა და იდეებს მარტო გაჟღერება ჭირდება. რესურსების პირველი ჭირდება ჩემოძიფასო ამას. კორდინატორები ჭირდება, კოორდინატორი ჭირდება. ამას ყველაფერს მენეჯმენტის კუთხით ცოტა სწორი დანახვა ჭირდება. ჩემონა ამ დიდებს ყოველთვის უკეთ მარხავენ, ღარიბებს ყოველთვის გუგიტერიან. მე ამ ცხოვრებით ვცხოვრობ. ანუ ადამიანებთან ურთიერთობის გვერდით დადგომას ყოველთვის სხვანაირი დანახვა ჭირდება. როდესაც ვინმე სამეს უკეთებ, ყოველთვის შენი თავი უნდა წარმოედგინოს ადგილზე და აუცილებლად სწორად გაუკეთებ. და ამ აუცილებლად სწორად გაკეთებისთვის სწორი დაგეგმარებაა საჭირო. აი როდესაც მე ტრენინგებს ვადგენ და თქვა ბავშვებს ვეუბნები რომ თქვა რა ტიპის აი რა არის თქვენი მიზანი? 10-დან 9-ს, 9 წელს 10-დან ზოგი 10-ვე, ზოგი 9 წეს სურვილს და არა მიზანს, როდესაც ადამიანები მიხვდებიან რა არის მიზანი, ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის პროექტი, რომელიც უნდა განხორციელდეს ქუთაისში, რასაც ელექტრომობილების ქარხნისტება ჰქვია, რომელიც ავტოფაქტის მაჟორიდან ნიუ-იორკის ტერიტორიაზე განხორციელდება, რაც დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის, მაგრამ ამ დამატებითი სამუშაო ადგილებისთვის არის საჭირო პროფესიული კადრები. ეს პირდაპირ ეთერში პირდაპირ მინდა ვთქვა, უკვე მესამე დაცხადეთ, რომ 70-მდე სამუშაო ადგილი მარჩემ სამეგობროსთან ერთად, ეს არის ელექტროშემდგომები, ზეინკალი მემონტაჟე და ასე შემდეგ განაჩამოთ გეთხელ თქვენ განაცემაში. მაგრამ ხოლმე კაცმა ახალგაზრდას გულისხმობ, მოიდომა დასაქმება. არც ისე ბურიგო ხელფასი გახდათ აქ ახალგაზრდისთვის და როდესაც ვესაუბრებ მათ, უკვე პროფესიების დაკლებულობა
ანუ პროფესია გააჩნია ადამიანებს, ცოტა რთული თემაა. ამიტომ ამისთვის სახელმწიფო პროფტექნიკუმის სასწავლებელია, კომპიუტერული პროფტექნიკუმის სასწავლებლის ბაზაზე, პროფესიული სწავლების სასწავლებელია. სადაც უცოტ ხდება გადამზადება, მიბზარდი და გადამზადდი. მეორე პროფესია, რომელიც შენთვის აუცილებელია. ანუ ძალიან არსებითი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ ადამიანებს სწორად დაგეგმოთ უნდა ყველაფერს, ცხოვრება ჭირდება სწორი დანერგვა, სწორი მიდგომა ჭირდება და ადამიანური სიტუაციის წინაშე მე აღარ მოვჭდებით. ამიტომაც მე ყოველდღიურად ადამიანებთან ურთიერთობას პირდაპირ გაცხადებ და ვინც უყურებს ჩვენი მაჟორიტარული ოფიდან და არამედ ჩვენი მაჟორიტარული ოფიდან ქუთაისის და არა ქუთაისის მოსახლეობა, აი პედაგოგი უკვე ვიწებს შემოვლას. მე ყველაბინაში ხო დავდივარ კონკრეტულად, უნდა შევიდეთ რომ გააღწევა ყველა ჩემი ბენეფიციარი, ანუ მოსახლე, ბავშვები, 1000 პროექტები მარკების კუთხით, აი მაგალითად ჩვენ მქონდა ასეთი ტიპის ჰერა არის, ასეთი ტიპის დაწესებულება და მადლობები და მათ ხელმძღვანელობას უთხალო ჩემი ინიციატივით და ბატონი იმედა სალინაძის ინიციატივით ავტოქარხნის ადმინისტრაციულ ბლოკში მოხდა ზუზუსკი სკრინინგის და პროსტატის წინამდებარე ჯილდოების სკრინინგი. უფასო სკრინინგი მას სამწუხაროდ 13 კაცი მომზადა მარტო. ამას სხვა სხვანაირი დანახვა ჭირდება. კიდევ ერთხელ მიმოვიღეთ. ეს კურები კეთდება თქვენთვის, ჩემთვის აგეთდება. მოსახლეობას მოვათავ რა თქმა უნდა. ყველა ძალიან ახსენ 40-დან 50-მდე. რატო? იმიტომ რომ რისკ ფაქტორი უფრო ამ შემთხვევაში მეტია და ასე შემდეგ. ახლა ლოკომოტივური პრობლემების კუთხით ვაკეთებთ 9 ივლისს იქნება ბავშვების მოყვანა. უფასოდ რა თქმა უნდა და კონსულტაციები 9 ივლისს დიახ 9 ივლისს და რატო ვამბობ ამას? აი არის რამოდენიმე ტიპის სამედიცინო მომსახურებები, რომელსაც მე ჩემ მაჟორიტარულ ბლოკში ან ავტოქარხნის ადმინისტრაციულ ბლოკში გეგმავთ ზოგადად, რომელსაც საყოველთაო ჯანმრთელობის არც ერთი პაკეტი არ აფინანსებს. ხო მომზადდი ჩემო ზუფასებული მიიღოთ და თავის დროზე არ მოაჩინოთ ეს პრევენციული ერთ-ერთი გონიზია. რა თქმა უნდა, პრევენცია დაგეგმილი აუცილებლად. დაგვიმხილეთ ეს. აი ავტომანქანა ყავს უკვე გამზადებული, რომელსაც ვამზადებ და ალბათ ერთი თვის შემდეგ ჩემს მაჟორიტარულში, ავტოქარხნის მაჟორიტარულში ეხოსკოპიური კარდიოგრაფიული და ლაბორატორიული უფა იქნება სრულად უფასოდ. ავტომანქანა მიადგება კორპუს ან ჩვეულებრივ ადგილს დასახლებული ადგილს, სადაც კომპაქტურად დასახლებული პირები არიან, კერძო მოსახლეობას გულისხმობს და ასევე კორპუსს და მოხდება მათი უფასო გასინჯვა. ესეც ერთ-ერთი დამატებითი სერვისია, როგორც სამედიცინო მოსახლეობის კუთხით. და პრევენცია სხვადასხვა და ამერიკის მეორე როგორც პოლიტიკოსის ანუ მაჟორიტარული კუთხით. ახლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩემთვის. ძალიან დიდი მადლობა. ამიტომაც მინდა მოსახლეობას მიმართა, რომ მე მზად ვარ ყოველთვის მათი დახმარებისთვის, ნებისმიერ დროს ჩემი ტელეფონი მზადაა რომ და ერთი რამე იცოდეს ყველა, მე არავის არაფერს არ შევპირდები. მისი გაკეთება არ შემიძლია. ადამიანებს რასაც შეპირდები, მე დაუკეთო. კი. ამიტომაც ჩვენ მე ჩემი გუნდის და ჩვენ ერთიან რეჟიმში ყველას მზად ვარ და ყველას პირდაპირ ეთერში ვეუბნები. ყველა ჩემ კოლეგას მაჟორიტარს, აი ჯანდაცვის კუთხით რასაც მე ვაკეთებ, ყველა მაჟორიტარში მზად ვარ ანალოგიური ტიპის ჩართულობები სრულად უსასყიდლოდ გავაკეთო. ძალიან დიდი მადლობა. ამას მარტო ჰიპოკრატეს პიცი აღჭირდება, ცოტა სხვა პიცი ჭირდება. უღრმესი მადლობა ბატონო. მე რა ჩვენ გჯერა რომ თქვენ აუცილებლად შეასრულებთ არა დანაპირებს, არამედ იმ პასუხის მგებლობას, რაც აღებული გაქვთ როგორც მაჟორიტარს და ძალიან კარგი რომ დაანონსეთ 9 ივლისის აქტივობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით ბავშვებში პრევენციის თვალსაზრისით თქვენ ეს უკვე კარგად აღნიშნეთ და ვფიქრობთ რომ მსგავსი გადაცემების მეშვეობით მოსახლეობა უფრო მეტად იქნება ინფორმირებული, უფრო მეტად იქნება ჩართული იმ აქტივობებში, რასაც თქვენ უდგეხართ სათავეში. უღრმესი მადლობა ბატონო მერაბ და შეგახსენებთ, რომ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი გახდათ მერაბ კვიცარიძე, ქუთაისის ნაზარიშვილის კლინიკის დირექტორი, ზურაბ გორგილაძის პრემიის ლაურეატი, უწმინდესის კათოლიკოს პატრიარქის პრემიის ლაურეატი, ქუთაისის საპატიო მოქალაქე, სრულიად საქართველოს ქუთაისის რუსთაველის ორგანიზაციის თავმჯდომარე, ქართული კულტურის ამგდარი, ავტოქარხნის მაჟორიტარი დეპუტატი. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.